მსოფლიო ჩემპიონი კრისტალ ბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტზე დადებული ფსონებით და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალ ბეტი, მუდამ ნომერი პირველი. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით მსოფლიო ჩემპიონით დაგიბრუნდით და დღეს კიდევ სამი იღბლიანი ადამიანი მე ექვსზე გათამაშება, გათამაშებისა მსოფლიო ჩემპიონი, 10 ავტომობილი თამაშდება ამ გათამაშების პაკეტში და ფულადი პრიზები 5000, 10,000 ლარი და Jeep Wrangler Rubicon-ი. ხას-ხასა კი არა და რაღაცა. არა, ელექტრიკი ლურჯი, ხო, ლურჯი, დავიწყეთ. საოცარი ავტომობილი, ეს არის დღევანდელი გათამაშების Jeep Wrangler Sahara. და სწორი ნამდვილად ასეა, მოდელი არის Jeep Wrangler Sahara. ესე იგი საჰარას უდაბნოში კარგად გადაადგილდება, ეტყობა, მაგიტო. ვერ გავიგე ვერაფერი, მაგრამ გეთანხმე. გამეთანხმე. კარგი რაღაც ვთქვი. მოკლედ, დავიწყეთ გათამაშება, ტრიალებს ბდოლურად და პირველი იღბლიანი ადამიანი უნდა გამოვავლინოთ 5000 ლარის მფლობელის ვინაობა სულ რამდენიმე წამში გავიგებთ. დღევანდელი გათამაშების სამი იღბლიანი ადამიანი სულ რამდენიმე წამში გახდება ცნობილი, მაგრამ თუ დღეს თქვენ არ გაგიმართლებთ, მე შეგახსენებთ წესებს, როგორ შეგიძლიათ რომ დააგროვოთ ბილეთები და მოხვდეთ ამ აქციაში. ფსონში, სპორტში განთავსებულ ყოველ 5 ლარიან ფსონზე თქვენ მიიღებთ ერთ ბილეთს, ხოლო დეპოზიტზე ჩარიცხულ 20 ლარზე თქვენ მიიღებთ ერთ ბილეთს. ამიტომაც დამატებითი აქტიურობები ამ მიმართულებით თქვენ მოგცემთ უფრო მეტ შესაძლებლობას, იმიტომ რომ უფრო მეტი ბილეთი აღმოჩნდება დოლარში და მერე უკვე დიმიტრი ობოლაძემ უნდა გადაწყვიტოს თუ ვინ იქნება ის იღბლიანი ადამიანი. მე რა უნდა გადავწყვიტო რა. შენმა მარჯვენა. მე რომ მაგის გადაწყვეტა შემეძლოს. შენ მარჯვენეს, ნუ შენ ჩაჰყოფ ხელს ამ დოლურაში, ამოურევ და ის იღბლიანი ადამიანიც ამოვა, აი როგორც ახლა შვები და ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე უნდა გავიგოთ პირველი ადამიანის ვინაობა, ვინც გახდება დღევანდელი გათამაშების პირველი პრიზის, ანუ 5000 ლარის მფლობელი. Jeep Wrangler-ი Sahara ხან ჩქარია, ხან არა. როცა უნდა, როგორც უნდა რა. ძლიერი ხარ. დავიწყეთ. რეკორდ. 5 5 7 1 1 9. არაჩვეულებრივი ავტომობილია რომ ვათვალიერებ. კარგი დისკები. სადაც გინდა მივა. ხო, საჰარას უდაბნოში თქვენ ვითხარ წემად. საჰარა, საჰარა, ხო, უდაბნოში, უდაბნოში, ტყეში, ყრეში, ასფალტზე, ქალაქში. კარგად იდის, კარგად. ძმობაში, გაგებაში, რავი, ყველა. ყველაფერი კაი. აბა ვნახოთ თუ გვიპასუხებენ. ძინავს. რა დროს ძინვია? ეს როგორი კარგი ამინდია, თან თბილა, თან სიგრილე. თბილო. მე არ ვამბობ ამ კონკრეტულ სივრცეში. აქ ცხელა. არ უნდა ამას. ეს თავიდან დარეკვა, მაგრამ ეზარება ხოლმე რა. შენ დღეს ძალიან დაღლილი მე. ო, გამო გაბოვერდე. გაბოვერდე. და მესი. დღეს ღამე კიდე, ხვალ ღამე კიდე, 20-მდე. 19-მდე. ჯერ ბევრი დრო. აი. კი, რაც გეზარებოდეს, ის გეძალებოდესო, თარეკე. სინჯოთ ერთხელაც ძმა. 5 5 7 1 1 9. აბა, მეორე შანსი გეძლევათ, რომ მოიგოთ თქვენი კუთვნილი 5000 ლარი, ამიტომაც რაღაცნაირად იქნებ გვიპასუხებთ. რო ესმოდე, შენი კი აიღებდა, მაგრამ ჰა, საერთოდ აღარ. ამ მომენტისათვის აბონენტი მიუცდომელი. ყოჩაღ, ყოჩაღ. ძალიან გვიანური გადაწყვეტილება. დოლურის დატრიალების გარეშე ახლა ჩვენ ამოვიღებთ შემდგომ ბილეთს, შემდეგ ბილეთს და გავიგებთ იმ ვინაობას, იმედია რომ გავიგებთ ადამიანის ვინაობას, ვინც 5000 ლარის მფლობელი იქნება. სამწუხაროდ იმ ადამიანმა არ მიგვიპასუხა და არა. ასე დარჩა თავისი პრიზის გარეშე. 5 5 1 1 4 5. ეგა და ეგა. იმანგრე, იმანგრე, იმანგრე. ყოჩა, ყოჩა. ეხლა დღეს სიცხეა და უყურებ ფეხბურთს თუ არა? ბოდიშღამის სულ გავაწერე. ალო! გამარჯობა. საღამო მშვიდობის. გამარჯობა. როგორ ახარ? კარგად. ჩვენც არა გვიშავს. კრისტალ ბეტის კრისტალ ბეტ. ეხლა მაგ Yes. Yes, bro. მაცალე,. კრისტალბეტის გათამაშებიდან გაწუხებთ დიმიტრი ობოლაძე და ბაბი კირკიტაძე. სახელი მითხარით, თქვენი სახელი რა ქვია? Do you speak English? So Yes. so. Yes, I What is your name? do. What's your name? Ahmad Zidane. Ahmad Zidane. Zidane? Yes. Zinedine Zidane? Zidane Ahmad. მაჰმად ზიდანი. მაჰმად ზიდან. მაჰმად ზინედინ არა, ზიდან. მაგრამ მაჰმად ზიდანი. Yes. მსოფლიოს ჩემპიონატი რამე ზიდანი დღეს ფრანგები თამაშობენ კილიან მბაპე რა კაი შენ არა ხარ ფრანგი გასაგებია. მოკლედ ზიდან რა მაგას გამოვიდგენდი რომ ზიდანს დაურეკავდი და ვეტყოდი რომ შენ მოიგე 5000 ლარი ზიზუ. ლარი? ზიზუ 5000 როგორ არის აი, ბეშ ბეშ ბეშ. English. ბეშ. English. ბეში როგორ არის? რუსული. ხუთი ლარი. რუსული. რუსული. არა. აა რუსული არა ეხლა ის ესპერანტო კიდე. ზიზუ აბა ადიოს. Да, хорошо, спасибо, спасибо. ოკეი ოკეი ოკეი. მაგას ვიფიქრებდი ზიდანს დაურეკავდი და ფულს მოვაგებინებდიდო. კრისტალბეტზე 5000 ლარი მოიგო ზიდანმა. ზიზუ. ზიზუ. არა, ეხა ოფორიკუა ეს რო დაურეკო არც ეგ არ გამიკვირდება. აუ, კარგია. ღირდა. არა, ნუ აი ნუ კარგია რა, თემატური არის რა. ღირდა რომ კილიან მბაპე მოიგებს დღეს ვრანგლერს. აგე დაიძახე. ღირდა რომ პირველმა ადამიანმა არ გვიპასუხა. აი ხო და ღირილი ვიყავი მეძირებოდა აქ მომეხსნა ყველაფერი. კარგია, მაშინ ახლა ასე ხალისით განვაგრძობთ და გავიგოთ ვინ გახდება 10000 ლარის მფლობელი. ვინ იქნება შემდეგი იღბლიანი ადამიანი ზიზუს შემდეგ? ეხლა ვოზინიას უნდა დაურეკო. თუმცა მე იქამდე შეგახსენებთ, რომ კრისტალ ბეტზე მიმდინარეობს სლოტების განახლებული VIP ლიდერბორდი, სადაც თქვენ გაქვთ შესაძლებლობა, რომ გახდეთ გამარჯვებული. აქ თამაშდება ფულადი პრიზები და Ford Mustang GT, ამიტომაც შეაქტიურეთ, მოხვდით VIP ლიდერბორდში და გახდით გამარჯვებული. თავს ვერ ჩერდები. ეხლა მიშელ პლატინის უნდა დაურეკო. მუჰამად ზიდან. მაჰმუდ ზიდან. არა. უი რა. კარგია, მოკლედ მიხარია შენ თუ გახალისდი აღარ დავეძებ არაფერს, იცი? ახლა გახალისდე და მინდა რომ დაურეკო მეორე ადამიანს, რომელიც ძალიან მალე ეხლა ხო 10-ია, ხო 10000-ია, ხო ეხლა? ეხლა დაურეკოთ მესის. მე მოდი მესის დაურეკოთ ავტომობილზე. თან აქ ჩვენი ძმა კარგად იცნობს მესის, მარტო მაგას იცნობს. ხო და მოდი ავტომობილზე და ერთ კლასში იყვნენ ბუენოს-აირესში. დავიწყეთ. დარეკე, აბა რა ქნას. მოიცა. სად მოხვდე? აი ზიდანი რა. ზიზუ. 5 5 5 3 0 1 გაწიე? კი ბატონო. ხო. აბა ვნახოთ. ეს კრისტალ ბეტ ძალიან მაგარია რა, 5000 რა ზიდანს უკვე და რაღაც რა გავიდნენ სულ აი არ ვიცი რა. საზღვრს მიღმა არიან. ხო. აიღე ხარ გაქვს ხასიათი. საღამო მშვიდობის მოგესალმებით. გამარჯობა. უი, გამარჯობა. მე ვერ მივხვდი რომ აიღო და როგორ ბრძანდებით? დიმა, შენ ხარ? კი ბატონო. ო, რა კარგია რა იცანი. როგორ ახართ? კარგად, თავადობო. რა მეძინება რა ამერიკის გადამკიდე. თქვენ რა ქვიათ? სახელი? გიორგი. გიორგი, საიდან ხარ? თბილისში ხარ, სხვა ქალაქში ხარ? რუსთავში ვარ. რუსთავში, ო, გაუმარჯოს რუსთავს მოკითხვა. უყურე გუშინ კაბო ვერდი არგენტინას. უყურე, კი. ო, რაღაც საოცრებები ხდება. დღეს რას ფიქრობ საფრანგეთი პარაგვაიზე? მოხდება კიდე რამე ეგეთი? არა მგონია დღეს. მე ყველა თამაშზე ეგრე ვიძახი, არა მგონია თქო. მოკლედ, კაი ამბავზე გირეკავთ, ეხლა მიხვდებოდი. გიორგი, შენ მოიგე 10000 ლარი. კრისტალ ბეტისგან. აუ, შენ გეფასე. ზაფხულია, მაგრად გაგიწორდება, გამოიყენებ კარგად გადასარევად რა. ეხლა შენ წინ იცი ვის დაურეკეთ 5000 ვინ მოიგო, იცი? ზიდანი ვარო. ვინ ვარო? ზიდანი იყო როგორ მართლა? მაჰმუდ ზიდანი. მაჰმუდ ზიდანი. სიმბოლური. ო, რავი, ეხლა მაგას უჭირს და მივეცით 5000, რაღაცას გაივლის, გამოივლის. კაი, აბა წარმატებები. კაი, ხარი. წარმატებები, კარგად. ბედნიერად, კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა, მადლობა. კარგად. ა? ნორმალური ადამიანი. რა ზიდანი, ის ისა, მაჯერი, რა რობერტო კარლოსი, რა კაცი, გიორგი. მაგრამ აუ. ახ. ზაფხულია ცხელა. ეხლა ვილი სანიოლს დაურეკოთ. მოღიაზდის ქალაქს და ძიმას ლექსების უცნაური ლექსების წერის უცნაური მიმართულება აქვს დღეს არჩეული. კაია, კაი. კარგიაო. და არ ესმის ხმა ის რომ დოლურა რომ ტრიალებს, აი იმას აღარ ესმის ჩემი. მაგრამ ჩვენ გვესმის ერთმანეთი ძვირფასო ტელემაყურებლებო და მე გეტყვით რომ ახლა კულმინაციის დრო დგება. ჩვენ უნდა გავათამაშოთ არაჩვეულებრივი ავტომობილი Jeep Wrangler Sahara, რომელიც ახლა ჩვენ სტუდიაში დგას, საოცარი ფერი, საოცარი მონაცემების, ვისაც გიყვართ ჯიპები და თან აი ასეთი გრანდიოზული და ყველგან მავალი, მოკლედ ძალიან მაგარი თუ არ გიყვართ, შეგიყვარდებათ, დარწმუნებული იყავი. კი ბატონო, ისეთი ავტომობილია, რომ აი ახლა ვუყურებ და დიდი სიამოვნებით იქნებოდა ჩემი, მაგრამ ნუ ჩემი რო ვერ გახდება ეს ზუსტად ვიცი და ამიტომაც უნდა გავარკვიოთ ვისი გახდება. დოლურა გაჩერდა, სულ რამდენიმე წამით და გავიგებთ იმ ადამიანის ვინაობას, ვინც გახდება გამარჯვებული დღევანდელი დღის და ამ სუპერპრიზის მფლობელი. წესები უცვლელია მსოფლიო ჩემპიონატში მსოფლიო ჩემპიონის აქციაში ჩართვისა, 5 ლარიანი ფსონი სპორტზე, 20 ლარიანი ფსონი დეპოზიტზე. შესაბამისად გიგროვდებათ თითო ბილეთი, მეტი აქტიურობა, მეტი ბილეთი და მეტი შანსია იმისა, რომ გახდეთ გამარჯვებული. და აი ისიც მოემართება ჩვენკენ და გავიგებთ ვინ არის ეს მე მაგალითად ეს მანქანა რომ მოვიგო, ჩემი რო იყოს ნაპოლის და PSG სტიკერებს გავუკეთებდი. მოუხდებოდა ფერების ხო, თან ლურჯი არის და ლურჯებშია და მაგარი იქნებოდა. მოდი დარი. დავწყოთ აბა. 5 9 8 1 1 1 ინდე ინდე. კი. მე ამ ბილეთს არ გადავდებ იქ, იმიტომ რომ შენ უნდა გვიპასუხო მეგობარო. გვიპასუხებს, ეხლა ნახე როგორ ვინც არ უნდა იყო შენ, ზიდანი თუ კარლოსი. გიორგი. გამარჯობა. ალო! ალო. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. როგორ ხარ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? რა არის, კარგად, მოწყნილი ხმა გაქვს, ცხელა, თუ რა ხდება, მშვიდობა ხო? არა, არა. კი, გისმენთ. მიცანი? დიახ. ყოჩა? მე ხო არ გვიყურებთ ან? როგორ მშვიდად? არა, ე კარგია, ე კარგია. რა ქვია თქვენ? გიორგი. გიორგი, აა, კიდე მეორე გიორგი, ე გიორგობაა პრინციპში, ორი ის გიორგი, ესეც გიორგი, თუ გიორგებია დღეს და ერთი ზიდანი იყო კიდე. მოკლედ, სად იმყოფებით? თბილისში. თურქეთში? კახეთი, კახეთი. ო, კახეთი, კარგია, ახლოს ვარ ჩვენ პრინციპში აქვე. აქვე ვართ რა, აქედან. რომელ კახეთში ხარ? აქეთ თუ გარე თუ იქეთ? არა, გურჯაანო, შენ კახეთის გული ხარ. ო, გურჯაანო, შენ კახეთის გული ხარ. თელაველები ახლა გაგლახავენ. ვა, გურჯაანელია რა გამლახავენ რა ეხლა. ხო გიყურებენ. არა, უშავს თელაველიც იქნება კაცო. კი, კაცო ყველა. მოკლედ, კაი ამბავი უნდა მოგახსენოთ. მან ცხოვრობთ? დიახ. სახლში ხარ? დიახ. არიო მაგრამ ტელევიზორთან ახლო ვერა. არა, ტელევიზორი არ გვინდა ეგ ის არის, ესე ჯობია საუბარი. ოჯახის წევრები არიან? არა, გამოსული ვარ გარეთ სამწუხაროდ მანქანით. ცხელა ხო მაგრა? ნუ აა, ავტომობილით ხარ შესაძლებელი გამოსული, როგორც გავიგე, ხო? ო რა. მოკლედ, გიორგი, არ ვიცი რა რითი ხარ გამოსული, სად მიდიხარ, რას აკეთებ, მაგრამ ერთი რამე ზუსტად ვიცი. ერთი რაღაცა ვიცი ზუსტადაა. შენ მოიგე Jeep Wrangler Sahara! პილოტსა! გაიხარეთ, მადლობა, მადლობა, გაიხარეთ. გიორგი! დიახ, დიახ. სად ხარ? კი, რა თქმა უნდა. ეს ახმაური აი გათუნდება ეხლა და რა გელაპარაკები წესიერად. აა, აქ ხარ? აქ ხარ? აქ ხარ გიორგი. სად წავალ აბა ესე დროს ესე? გაგიხარდა? კაი რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი ლურჯი ფერი არის, მაგარი მაგარია კარგი ავტომობილია, გილოცავთ, ეხლა სულ გელო და სულ ბედნიერი. ეხლა პირველი ვის დაურეკავ თუ ვაფშე არავის? არა, როგორ ოჯახის წევრებს კაცო. აბა თქვენიც. აბა, წარმატებები ძმაო, მოკლედ და აგერ ჩვენ გვერდზე დგას თქვენი ლურჯი მანქანა, ახალთახალი ვრანგლერი და კაი გზებზე, ცუდ გზებზე ივლი ყველგან თავისუფლად. გაიხარეთ, მადლობა დიდი იცოცხლე. მსოფლიო ჩემპიონატზე ვის გულშემატკივრობ მითხარი და დავიშალეთ. არგენტინას ყოველთვის, როგორც ყოველთვის. გუშინ მაგრა ინერვიულებდი. ნუ არა უშავს, მაგრამ ხდება ხოლმე ფეხბურთი მაგისაა. არა კაცო, ეგ არის, მაგიტო ერთობით მაგარი ჩემპიონატია. მთავარია მესი უბერავს, მიდის და მიდის. ეს მესი მაგრა უბერავს. რა თქმა უნდა. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად. გილოცავთ, გილოცავთ. იცოცხლეთ, მადლობა დიდი. გაიხარეთ, გაიხარეთ. მადლობა წარმატებები, იცოცხლეთ. დინჯი კახელი კაცი. აბა რა, გილოცავთ. კაი, კაი გათამაშება. ნახვამდის. 4 დღეში კვლავ შევხვდებით ერთმანეთს, კარგად ბრძანდებოდეთ. მსოფლიო ჩემპიონი კრისტალ ბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტზე დადებული ფსონებით. და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი.